Salome Zurabishvili, bitom opozitsiur dajgupebastan koordinatsiit amzadebs Pharul sakhamtsipo gadatrialebas, rata Ibanishvilis rusuli oligarkhiuli sistema darches zalashi. Is ganzkhadeba Leiborsuli partiis liderma Shalva Natalashvilma gaaketa. Man dges gamartul briefingze prezidentis rezidentsiasen aghnishna, rom 2024 წლის საპარლამენტო არჩევნების გაყალბებისთვის მზადება მიმდინარეობს. Ამასთან Natalashvilma ყურადღება გაამახვილა Salome Zurabishvilis ბოლო განცხადებებსა და პოლიტიკურ პროცესებში ჩართვაზე. Biblia გვასწავლის არ დაიჯეროთ ოდეს მგელნი მოვიდიან ცხვრის ტყავში. Საქართველოს პრეზიდენტ ქალბატონ ზურაბიშვილს დავალებული აქვს ოლიგარქიული შეთქმულების განხორციელება და მასობრივი საარჩევნო ფასიფიცირების ორგანიზება დემოკრატიული ტექსტებით. გაღალბება რომ მას დავალებული აქვს პირდაპირ ივანიშვილისგან იქიდანაც ჩანს რომ პირდაპირ ასახელებს რომელი პარტიები გადალახავენ საარჩევნო ბარიერს და შევლენ პარლამენტში რომელ დასახელებაშიც რა თქმა უნდა ლეიბორისტული პარტია არ არის სამაგიეროდ ბანკირ მილიარდერ მილიონერების ცვენაა.